Çağla. Çağla satkar qoyla gelawდებათ. Çinar, ოზანს ვერ პოულობ, არ ვიცი სად არის. ბატონო არიფ, დიდი მადლობა ვახშმისთვის და გულწრფელი დახვედრისთვის, მაგრამ უკვე ძალიან გვიანია, მე წავალ. ეს რა, თხოვნ მოიცადე. რადგან ყველანი აქ ხართ, მინდა რაღაც გითხრათ. დავაგვიანე კიდეც. მე და ესრა დაქორწინებულები ვიყავით. ესრა ჩემი ყოფილი ცოლია. როცა ჩვენთან მოვიდა სამუშაოდ, მეგონა დროებით იყო და ამიტომ არაფერი ვთქვი. მაგრამ მერე სიტუაცია შეიცვალა. მეგონა ჩემი შვილის ქორწილში ჩამოვედი. რა სახეები გაქვთ? რომ ცოდნო და დაკრძალვაზე მოვდიოდი, შესაფერისად ჩავიცონდი. დედა. ჩინარ. ჩინარ, მართლა არ მინდოდა შენი მოტყუება. ეს მე არ გადამიწყვიტავს. გახსოვს დღე, როცა შენი ოჯახის კაფეში ვიყავით? იმ დღეს გავიგე, რომ გათხოვილი იყავი. ხო, მახსოვს. შენ მითხარი შენზე იგივეს ვფიქრობ, რასაც 10 წუთის წინო. ისევ იგივეს ვფიქრობ. არაფერი არ შესრულა. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იყო შენი ყოფილი ქმარი. ოზანი, ჰიკმეტი თუ ახმედი. მხოლოდ ერთი რამე მაინტერესებს. მის მიმართ გრძნობები კიდევ თუ გაქვს? კი, მაქვს. ერთადერთი, რასაც მის მიმართ ვგრძნობ, ზიზღია. ვერვიდან. წარსული ყველას გვაქვს. მაგრამ მე მხოლოდ ის მაღლებს გააბედნიერებ თუ არა ჩემს შვილს. დანარჩენი მე არ მეხება. არიფ. ამდენი ხნის შემდეგ პირველად დაემთხვა ჩვენი აზრები ერთმანეთს. და არ გეგონას ვერ შემნიშნე, რომ არ მომესალმე. კეთილი იყოს და შვიდობით ქორწილის შემდეგ. დროებით ოზან. დროებით ბატონო არიფ. ღამემშვიდობისა, მე დაგდავებთ. კარგი, ღამემშვიდობის. ხო, მართლა, თავისუფალ დროს ავადავლიოთ. ვნახოთ იმსახურებ თუ არა ჩემ შვილს. დედა. დედა ასე ხუმრობს. როცა მოისურვებთ, ქალბატონო ჰანდე. ჩაღლა. ღამემშვიდობის. ღამემშვიდობის. ჩაღლა ვწუხვა, რომ ასეთ რამეს გიმალავდი. ბოდიში. არა უშავს ოზან. თავარია მითხარი. და საერთოდ ეს შენი წარსულია. ჩემთვის აწმყოს და მომავალს აქვს მნიშვნელობა. ოზან, ჩვენ ქორწინდებით. დანარჩენი არ მაინტერესებს. მადლობა, რომ ჩემი გესმის, ჩაღლა. ხო, მართლა. მოსაწვევები უკვე მზად არის. მართლა? ძალიან კარგი. ხვალ ლოკაციაზე მივალთ და ბოლო დეტალებს გავივლით. ხვალ დაკავებული ვარ, მაგრამ ვეცდები მოვიდა. შენ დრო და ადგილი მითხარი. შევთანხმდით. დროებით. ოზან. ღამემშვიდობის. ღამემშვიდობისა, ჩაღლა. დროებით. გინდოდა გეთქვა ხვალამდე, ხომ ასეა? ხო, ხვალამდე.
ძლივს დავარწმუნე ჩემი პროექტის კოორდინატორი ასისტენტობაზე. ძალიან გამიჯერდა. იცი რა ჯიუტია, მაგრამ მოთმინება დღირს. აი ხედავ, სიცილე შეგძლებიან. ჩინარ, გაცნობის დღიდან ჩემს გვერდით ხარ და მომხნევებ. ამას არასდროს დავივიწყებ. შენს წინაშე ვალში ვარ. არა, ეს მე ვარ ვალში. მამა მართალი იყო სტაჟირებაზე მოსვლის პირველი დღეს მინდოდა სამსახურიდან გამოვეგდე ვინმეს. შენ რომ არა ეს ასე არ მოხდებოდა და მამას ვერ დაინახავდა ვერაფერს. ყველი ენერგიული ესრა მჭირდება, ბევრი საქმე გვაქვს. კარგი, მაშინ ძილინებისა. ხოლომდე. ხოლომდე. ჩაღლა, ჩაღლა რა ხდება? ჩაღლა გაჩერდი. რა გინდა დედა რა? რა მოხდა ჩაღლა? რა გჭირს? დედა, ეს გოგო ყველგან წინ მეღობება. სადაც არ უნდა გავიხედო, ეს რას ვხედავ? თავიდან ვერ ვიშორებ. ერთმანეთს მაგნიტებივით იზიდავენ. აღარ შემიძლია. ვერ ხვდები ამას როგორ აკეთებენ. სულ ერთად არიან. შეგიძლია დამშვიდდე, მოისუნთქე. ოზანმა სიმართლე გითხრა, ხომ ასეა? ხო, თქვენ ქორწინდებით. ოზანი შენია, რა განერვიულებს? დედა, ცოლად მივყვები კაცს, რომელსაც ჩემთვის არასდროს უკოცნია. როგორ არ უნდა ვინერვიულო? საერთოდ არ აინტერესებს ქორწილი, ამბობს რომ ყველაფერი ისე უნდა იყოს როგორც მინდა. თავარია მე მომწონდეს. მის თვალებში ვერაფერს ხედავ. მაგრამ მასთან ასეთი არ ყოფილა, დარწმუნებული ვარ, ალბათ ყველაფერი ერთად დაგეგმეს. ვიცი როგორც უნდა მოვიქცე. ეს რას გავაგდებ? ასე ჩვენი ცხოვრებიდანაც წავა. მისმინე, ახლა გაღიზიანებული ხარ და ლოგიკურად ვერ აზროვნებ. თუ იმას გააკეთებ, რასაც იტყვი, ჩინარი გაგიწევს წინააღმდეგობას. და ოზანის თვალშიც დაეცემი ჩაღლა. აბა რა ვქნა დედა, რა გავაკეთო? კუთხეში დავჯდე და ვუყურო? რა ვქნა? ვინ გეუბნება რომ კუთხეში უნდა იჯდე? კომპანიაში ისე მიყოლ თითქოს არაფერი მომხდარა, გესმის? ეს რას ღემილით შეხვდები და აჩვენებ რომ ოზანი ახლა შენია. მორჩა. გესმის? დამშვიდდი. გოგო ფრთხილად წელი გეტკინება. მეტკინო ზეინო, გული მტკივა და წელს არა უშავს. არა, არც კი სხვენია ისე მიწვევს. მე ესრა ვარ, ესრა. ასეთ მახეში არ გავებმევი. ოზანს ისე უყვარხარ ჩეღლა, იმიტომ მოყავს ცოლად რომ ჩვენი ლაპარაკი გაიგო. სწორედ ეს არის მათი პრობლემა. როცა გაბრაზებული ხარ, უნდა წახვიდე და ადამიანს დაელაპარაკო, არა? არ უნდა წახვიდე და სხვას არ უნდა სთხოვო ხელი. ხო, მართალი ხარ, მაგრამ რა მაგრამ ზეინო? რა მაგრამ? მისმინე, იმ დღეს ოზანი მუსას ელაპარაკა. მერე? აპირებდა თქვენი ურთიერთობა გაეოფიციალურებინა. მერე? ყველასთვის უნდა ეთქვა. იმ დღეს ჩვენი საუბარი რომ არა, ყველაფერი სხვანაირად იქნებოდა. ზეინო, არ მაინტერესებს, გესმის? ეს ყველაფერი აღარ მაინტერესებს. აღარ მაინტერესებს მუსა. რაც უნდა იზებიგრან. თავარია სიმართლე ვთქვი და დამშვიდედი. არ ვაპირებ ვინმე მოვატყუო. ძმაო, მართალი ხარ, მაგრამ სიტუაცია უარესდება, უფსკრულისკენ მიდიხარ. გაფუჭებული სატვირთოთი. ზეინოს დაელაპარაკე. ყველაფერი ისე არ არის, როგორც ფიქრობ. იქნება ეს რას დაელაპარაკო და მოусმინო. რატომ მოусმინო? ეს რა არც უარყოფს, აქ რატომ მოვიდა? რაზე ველაპარაკო? რა უნდა უთხრა ზეინო? ვის რა უნდა ველაპარაკო? არც კი სხვენია ისე მიყავს ჩაღლა იმ სახში, რომელიც ჩვენთვის უნდა მოგვეწყო. ეს რა, მისმინე, ოზანსაც უნდა გაუგო. სანამ არ ეტყვი რატომ დაშორდი და რა გადაიტანე, ვერაფერს მიხვდება. სანამ სიმართლეს არ გაიგებს, ვერ გენდობა. ზეინო, ოზანი არ იმსახურებს სიმართლე იცოდეს. ესრა, უფლებას მისცემ სხვა მოიყვანოს ცოლად, როცა ერთმანეთი გეყვართ? კი ზეინო, სწორედ ასე მოვიქცევი, საკმარისია, დავიღალე. აღარ შემიძლია ახსნა განმარტებები. აღარ მინდა. იმ კაცთან ვერ ვიქნები, ვისაც ჩემი არ ჯერა და ცდილობს გული მატკინოს. არაფერს ვეტყვი, მორჩა. ყველაფერი დავამთავრე, მოსა, მორჩა.
საკუთარ თავს ასე აღარ მომექცევი. იმ ოზანს რა პასუხი გავწე, რომელიც სახლიდან გამოაგდეს და ეს რას ეხვეწებოდა შერიგებას. რა უთხრა იმ ოზანს და რა მოუხერხო, რომელიც განქორწინების შემდეგ ვერ დგებოდა საწოლიდან. რა გავაკეთო? ხო, ძმაო, კარგი, მაგრამ ყველა დაზარალდება ამ სიტუაციით. როდესაც ეს რა გიყვარს, ჩაღლა არ უნდა მოიყვანო. გიცნობ, ვიცი რომ ამას ვერ შეძლებ. ამას გავაკეთებ. და ჩემი ისტორიაც ეს რასთან მორჩება. რადგან სხვა გამოსავალს მე ვერ ვხედავ. იცოდი რომ ეს რა ოზანის ყოფილი ცოლი იყო. ვიცოდი და ცადე შენთვისაც მეთქვა, მაგრამ შენ მე არ მომისმენე. ხო, არ მინდოდა მოსმენა. მათი ურთიერთობა დამთავრდა, ჩინარ. სალაპარაკო არაფერია. დარწმუნებული ხარ ოზანმა ეს რა რომ დაივიწყა? შენ დარწმუნებული ხარ რომ ეს რა ოზანი დაივიწყა? არა, არ ვარ. მაგრამ დროთა განმავლობაში უკეთესად გავიცნობ და გრძნობების გაუჩნდება. კარგად გამეცნობს. მე მივხვდება რომ ჩემი ნდობა შეუძლია. მე არცად არ მეჩქარება. მომისმენე ჩაღლა. მე არანაირი პრობლემა არ მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ოზანი გიყვარს და მისთვის იბრძვე. მაგრამ ასე სწრაფად რატომ ქორწინდებით, ამას ვერ ხვდები. თითქოს რაღაც გინდა რომ მოასწროთ. ჩინარ. ეს ჩემი ერთადერთი შანსია ოზანთან. ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს შანსი არ დავკარგო. ჩემი ზევსი, ჩემი ლამაზი ბიჭი, სამყაროს მერვე საოცრება გავაჩინე. რა ლამაზია არ არის ხან? გილოცავდაო. მეც ულოცავ საკუთარ თავს, ყოჩაღ ზუმროთ. მადლობა. მეორე ასეთი არ გამომივიდა, მაგრამ კარგი გული აქვს. მართალია. მე გავაღებ. ქალბატონო ზუმროთ. ქალბატონო ზუმროთ. ქალბატონო ზუმროთ. გამარჯობა. კეთილი იყო ჩემო მწვანე თვალება გოგო. რა არის შენი ვიზიტის მიზეზი? მოსაწვევები მოგიტანეთ. რა კარგია. როგორ გამახარეთ? გილოცავ ჩემო მწვანე თვალება შვილო. მადლობა. შემოდი. მოდი თურქული ყავა დავლიოთ ჩაქრის გარეშე. სიამოვნებით ქალბატონო ზუმროთ, მაგრამ ბევრი საქმე მაქვს. ხვალ საქორწილო კაბის სასარჩევად მივდივარ. თუ გნებავთ, იქ დავლიოთ ყავა. დედასაც გაგაცნობთ. კარგი, გავიცნობ. ძალიან მინდა ჩემი მომავალი მძახლების გაცნობა. აუცილებლად მოვალ ჩემო ძვირფასო. ძალიან გამახარებთ. ახლა წავალ. კარგი, გაგაცილებ. მადლობა. თვალი არ ეცეს. რა გოგოა? შეგერგოთ. თვალი არ გეცეს. რა ლამაზია ჩემი რძალი შეხედეთ. ნამდვილი მოდელია. ღმერთმა დაგიფარო ავი თვალისგან შულო. განსაკუთრებით ამ მხრიდან. მანქანაში ჩაჯექი. წადი. დროებით ქალბატონო ზუმროთ. წადი თავს უშველე. ნუ უყურებთ. არ შეხედოთ არა. ეკო ეს გოგო ვინ არის? ცნობილი ჩაღლა დედა. ეს არის? თვალი არ გეცეს. კიდევ კარგი ეს რამ ვერ დაინახა, რომ მართლა ქორწინდებიან არა? Bayağı ciddi bir iş yani evleniyorlar ha. ო ასეა.
ესრა ძალიან ინერვიულებს. მაგრამ ხომ ვაფრთხილებდი, ვეუბნებოდი კომპანიაში არ მეხვიდე მეთქი, ასჯერ გავაფრთხილე. და არც ისე წარმატებულად დედამ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. პროექტის ხელმძღვანელი მოვიდა. გიოცავთ. მადლობა. ესრა, აქ რატომ მოხვედი? პირადი კაბინეტი არ მოითხოვე? არა, აქაც მომწონს. შვიდად და ბედნიერად მუშაობ. აქ დავრჩები. მაგარია, ძალიან კარგი არჩევანია, გილოცავ. მადლობა ძვირფასო. ერთ კვირაში უკვე ქორწილია, ხომ იცით ეს? ხო, მოსაწვევები ნახეთ, როგორი გლამურულია. დარწმუნებული ვარ, წლის ქორწილი იქნება. ეს რა შენი მოსაწვევი მე მაქვს, მოგცემ სანამ დამავიწყდა. ერთ კვირაშია ქორწილი. ხო, ერთ კვირაში. კაბებზე რა ქნათ? ძალიან ცოტა დრო დარჩა. საყიდლებზე ერთად წავიდეთ. გოგოების გამკვირვებია, როგორ ემზადებიან. წამოდით ყავა დავლიოთ. თან იჭორავეთ. მე დაგვატიჟებთ. კარგი, თუ გვეპატიჟები წავიდეთ. ეს რა ყავის დასალევად არ წამოხვალ? არა, მადლობა, დავლიე. აბა დროებით. დროებით, შეგერგოთ. ოზან, უკან დააბრუნე, ეს ლამაზია. თან სადა არის? კარგი, ამას დავიმახსოვრებ. ეს რა კორფალი გავხდები? ო, ჩემი ცოლი გახდები. ისე ძალიან მეყვარები ეს რა თავს მოგაბეზრებ. ესრა, ბატონი ოზანი გვეძახის თავის კაბინეტში. სწრაფად, რა ხდება? ბატონო ოზან. ორგანიზაციაში ჩაწერე ფირმა ესრა. ხო, ჩავწერე. ასეთი შეცდომა როგორ დაუში? თაღლითები არიან. ტელევიზორში მხოლოდ ამაზე ლაპარაკობენ. ბატონო ოზან, თუ მომისმენთ? რა უნდა მოგისმინო? შენს გამო ავტორიტეტით დავკარგეთ. ამას გამართლება არ აქვს. ბატონო ოზან, 24 საათი არ გასულა, როცა ამოვშალე. მეც ეჭვი მეპარებოდა. გამოვიძიე, რეპორტიც მოამზადე. არავინ დაზარალებულა. თქვენი სახელი არ გასრვილა. Şu anda uygulamadan herhangi bir müşteri mağdur olmadı. Bilmem anlatabildim mi? Ay, çok şükür. მადლობა ღმერთს. ესრა მაგარი ხარ. კარგია რომ რაღაც იეჭვე. მადლობა ქალბატონო ფერაი. თავიდანვე არ უნდა ჩაეწერა, თავიდანვე. კარგი რეპორტი გაწერა. დავწერ. Bence de ესრა მიხედავს საქმეს, ყველაფერი იცის. დაჯექი, ერთად დავწეროთ. ასე ნომეყურებს რა უნდა დავხედო. დაჯექი. ბატონო ოზან, მაშინ პრესას გავაგებინებ, რომ რეპორტი 1 საათში მზად იქნება, კარგი? კარგი. კარგი. დაიწყე. გოგო ძალიან გემრიელია, ოქროს ხელები გაქვს. გუშინ მოამზადე. ავასაც დამალევინებ, რა თქმა უნდა. ნერი, შენთვის შესანიშნავი ამბავი მაქვს. მშვიდობაა? რა თქმა უნდა.
თანახმახარ, რომ ბოსფორის ხედით ძალიან ძვირიან და დიდებულ ადგილას, სადაც საოცარ საჭმელებს აკეთებენ, სტამბულის ცენტრში, ჩემთან ერთად წამოხვიდე. რა თქმა უნდა, სიამოვნებით. გამომართვი, შენი ბილეთი. შენს გამომართვი. გეხუმრე. არა სულელი და მიამეტი ხარ. შენ არა. არც მინდოდა. რაში მაინტერესებს? რა თქმა უნდა, საინტერესო არაფერია. ჩემი გენერალური დირექტორის და ჩემი მოდელი ერთზლის ქორწილის მოსაწვევია. საერთოდ არ მჭირდება. შენთვის დაიტოვე. ძალიან დაკავებული ვარ. მაგრამ მაინც შემოგიარეთ. ხომ იცით, რამდენი საქმე მაქვს? სამზადისია ოჯახში. ხვალ რძალს კაბის ასარჩევად მეყვები. მე ყვა უნდა დავლიოთ ერთად. ნუ მაკავებთ. სულ ჭორაობთ. რა ცნობის მოყარეები ხართ? გააგრძელე კარტოფილის დაჭრა. მიდი. დეტალები გამაგებინე. ხო, მერე. იალჩინ. ჩემო სულო. ახლა ზუმრუტი თავის ახალ მძახლებს ეჩხუბება ხოლმე? ო, ჩემო სიცოცხლე, რა თქმა უნდა. ზორმოს ჩხუბი ყველასთან შეუძლია. ხო, მაგრამ ისევე ეჩხუბება, როგორც მე, არა? რა თქმა უნდა, არა, ჩემო სიცოცხლე, რა თქმა უნდა, არა. თქვენ სულ სხვანაირად ჩხუბობთ. მოდი დამეხმარე. მოსაწვევებს არიგებს. ჩვენმა გოგო მამას როგორ უნდა გაუძლოს? გაუძლებს, საყვარელო, გაუძლებს. კარგი. მორჩა, კარგია. კარგი, ქალბატონ ფერაის გაუგზავნი მეილზე. კარგი. გუშინდელი შოუ შთამბეჭდა ვიყო. იმას ვგულისხმობ სიმართლე რომ გამოაცხადე. ის გავაკეთე, რაც საჭირო იყო. მართალია, შენ ხომ ძალიან გულწრფელი ხარ? ასე არაა? გულწრფელი ოზან კორფალი. ჩაღლას უთხარი, რომ ისევ გიყვარვარ. შენ ხომ სიმართლეს ამბობ ხოლმე? რატომ უნდა ვთქვი ეს, რაც არ არის? არ მიყვარხარ. ეს სიტყვები ადრეც მომისმენია. როგორ ამბობდი? დიდი ხანია დამავიწყდი. არც კი მახსენდები. ასე ამბობდი, არა? ზუსტად ასე. ოზან, შეგიძლია ყველა მოატყუო. საკუთარი თავიც კი. ეს შესანიშნავად გამოგდის, მაგრამ მე არა. ბავშვობიდან გიცნობ. გინდა და იჯერე და გინდა არა, ერთ კვირაში უკვე ცოლი მომყავს. ვიცი. მოსაწვევები მივიღეთ. ხო? ფიქრობდი არ წამოსულიყავი, რადგან იქ არაფერი მესაქმება, მაგრამ ქორწილში აუცილებლად მოვალ. რადგან ჩაღლას ცოლად ვერ მოიყვან. ხელს ვერ მოაწერ ოზან. თუ მხოლოდ ამის გამო მოდიხარ, მაშინ არ შეწუხდე, რადგან გული დაგწყდება. არ გინდა. გულს ვეღარ მატკენ. ისედაც საკმარისად მატკინე. მშვიდობის. რა ხდება ეს რა? რატომ ხარ აქ? პრობლემა შეიქმნა და მოაგვარეთ. საქმე მაქვს, უნდა წავიდე. დროებით. დროებით. სწორად მოიქეცი გუშინ. კარგია რომ სიმართლე თქვი, მაგრამ კარგ სიზამ თუ ეს რას თავს დაანებებ, შენ არ გითხავ რას გავაკეთებ. თუ ჩემი და გინდა ცოლად მოიყვანო, მგითხავ. მისმენე ჩინარ. ჩაღლას მივეცი სიტყვა და არა შენ. თანაც არ ვარ ვალდებული რამე დაგიმტკიცო. ხომ გინდოდა კომპანიის ხელმძღვანელობა, ვალდებული არ ვარ ისე მოვიქცე პირად ცხოვრებაში, როგორც სამსახურში ჩემს უფროს უნდა. მეილზე გამომიგზავნეთ. დილამშვიდობის ესრა, დილამშვიდობის ქალბატონო ჩაღლა. დრო გააქვს ცოტა ხნით ვილაპარაკოთ.
რა თქმა უნდა. ეს რა, არ მინდა მტრები ვიყოთ. თქვენი ქორწინება დიდი ხანია წარსულს ჩაბარდა. საკითხს ზრდასრული ადამიანები ვით მივუდგეთ. მართალი ხართ, მეც ასე ვფიქრობ. კარგია. გინდა ერთად წავიდეთ შეხვედრაზე. რესტორანი უნდა ავარჩიო, ჩინარს და ოზანს თათბირი აქვთ. კამპანიას გამიწევ. ჩვენთვისაც ახალი დასაწყისი იქნება. კარგი, ქალბატონო ჩაღლა, რატომაც არა? ქალბატონო აღარ გინდა, ჩაღლა დამიძახე. კარგი, ჩაღლა. დეიდა, ეს ეკო ძალიან უცნაურია. ბევრი რამ იცის, მაგრამ თავს არ იწონებს, არ აინტერესებს. მართლა? კიდევ? ისე იქცევა თითქოს არაფერი აღელვებს. მაგრამ ვიცი რამდენი რამ გააკეთა ბიძია იელჩინის და დეიდა მენექშის შესარიგებლად. იმიტომ რომ მისი მშობლები არიან. ამიტომ არა. მაგალითად მე. რამდენი საშინელება ვუთხარი. მას კი მაინც კარგი უნდოდა ჩემთვის. ამიტომ მეუბნებოდა როგორი ბიჭი იყო თემური. და მართალიც აღმოჩნდა. თან სასაცილოა, ძალიან ბევრს მაცინებს. ღმერთო ჩემო. არ მეგონა თუ ეკო ასე გაინტერესებდა. არც მე. ელიფ. იმედი არ გინდა დედა შენი მოკვდეს შვილო. ვის? მე? არა, უბრალოდ მეგობრები ვართ. სხვა არაფერი. უბრალოდ აღნიშნე რა ტკბილი ადამიანია, მეტი არაფერი. დიაბეტი კი არ გახდე. დავიღალე, გავისეირნებ. იოლი სამუშაო. ეკო, ცომის ქალთან გავალ და მოვალ. კაფეს მეხედე. კარგი დედა, მალე მოდი. კარგი. ეკო, რა შვები? მენექშე სად არის? გავიდე და მალე მოვა. შენ როგორ ხარ? როგორც იქნე კარგად. ხალხში გამოხვედი. ეს უკვე კარგია. ეკო, ბოდიში საქმეები მქონდა და ვერ მოგაქცია ყურადღება. მაგრამ ახლა აქ ვარ, გისმენ? მომიყევი რა ხდება ელიფთან. კარგად, ყველაფერი რიგზეა. შევრიგდით. საქმე კარგად მედის, მეგობრობთ. სულ ეგ არის. მეგობრობთ? ეკო, ელიფთან მეგობრობა გინდა? არა, უფრო მეტი მინდა, მაგრამ რა გავაკეთო ზეინო? ცხოვრება ასეთია. რაღაცები არ გამოდის. ჯერ მეგობრები ვართ. ვერ ვნახოთ. იქნებ გრძნობაშიც გადაიზარდოს. რა თქმა უნდა. ეკო, მოდი აქ. რა ხდება? გაჩვენდი, ეს რამ მასწავლა. როქჩერს ხომ კარგად ხარ? რა სასაცილო ხარ, მუცელი ამტკივდა. ელიფი მოვიდა. ელიფ. როგორ ხართ? კარგად, ვზევართ, შენ როგორ ხარ? სანაპიროზე ვაპირებ ჩასვლას. ერთად ხომ არ გავისეირნოთ? არ გამოვა. კინოში ვაპირებთ წასვლას. რა კინოში? ყურებში რამე გააქვს, ყურსასმენები. ვის ველაპარაკები? არა, ძვირფასო, ჩვენ მივდივართ. სეანსი უკვე იწყება, უნდა წავიდეთ ელიფ. ბოდიში. წავედით საყვარელო. სად? დროებით ტკბილა. საყვარელო? ძვირფასო? წამოდი. სწრაფად. როგორ იქცევი როქჩერს? ხომ არ შეგიყვარდი? რას ბოდავ გაგიჟდი? მისმინე, თუ ასე გააგრძელებ, კიდევ ბევრი თემური იქნება და შენ შორიდან მოგიწევს ყურება. ხო, მაგრამ რა გავაკეთო? სიტუაცია უნდა აკონტროლო. რა უნდა ვაკონტროლო, რას ბოდავ? უნდა აეჭვიანო. მაგრამ როგორ? კარგია, რომ ჩემნაირი მასწავლებელი გყავს. ყველაფერში დაგეხმარები. თვალი არ გეცეს. მართლა კარგი ხარ. იქამდე დაამთავრა ყველაფერი, სანამ დაიწყებოდა. ელიფმა ერთად დაგვინახა და არასწორად გაიგებს. ახლა იფიქრებს, რომ ჩემი შეყვარებული ხარ. დამცინი, ამიტომ ვიქცევით ასე. არასწორად უნდა გაიგოს, რომ მიეჭვიანოს და გული აუჩქარდეს. იეჭვიანოს? რომ მიხვდეს? კარგი. და რომელ ფილმზე შევიდეთ? იცოდე, პოპკორნი შენ უნდა იყიდო. გავგიჟდები, რა ფილმი ეკო? ბაზარში მივდივარ. შენ რამდენიმე საათი გაიარე. ელიფ მარ დაგინახოს, მერე გამოგივლი და ერთად დავბრუნდეთ. ხო, მაგრამ როგორ მომატყუოთ, რომ კინოში არ ვიყავით? 2 საათი რა ვაკეთო? კარგი ადგილია, ჩვენთვის შესაფერისი, ორგანიზაციაში ჩაწერე. ხო, კარგი ადგილია. დეტალებს მე მოვაგვარებ, ქალბატონო ჩაღლა. სუპერ გოგო ხარ.
გისმენს უდე. ქალბატონო ჩაღლა გელოდებით. დღეს უნდა მოსულიყავით რესტორანში, სადაც ქორწილი გაქვთ. საბოლოო პასუხი უნდა გეთქვათ. მოხდა რამე? დამავიწყდა დღეს რომ დამავსულიყავი. ძალიან ახლოს ვარ. ახლა ვიმოვალ. გელოდებით ქალბატონო ჩაღლა. ეს რა? შეიძლება რაღაც გთხოვო. დია, გისმენთ. ოზანი დაკავებულია და ყველაფერს მარტო ვაკეთებ, რაც ქორწილს ეხება. გამომყვები რესტორანში, სადაც ქორწილს ვიხდით. თან რაღაცაებს მირჩევდი. რა სიტყვი? არა, ჯობს არ წამოვიდე. მართალი ხარ, ზედმეტი მომივიდა ბოდიში. წარსული გაქვთ და გული გეტკინება. არ მინდა ჩემს გამო, ვინმე მინერვიულოს. არა, რატომ დავინერვიულო, რა სისულელია? ყველაფერი წარსულს ჩაბარდა. კარგი, თუ დახმარება შემიძლია წავიდეთ. დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა, წავიდეთ. კარგი, მაშინ წავიდეთ. მობრძანდით. უცნაურია სამუშაო ადგილას რომ გხედავ. მეგონა მე მგავდი, მაგრამ რაღაც დრო გადის, სულ უფრო და უფრო ემსგავსები მამაშენს. მზადორ ნებისმიერს დავემსგავსო შენს გარდა. დილას ისე გახვედი, არ გისაუზმია. გადავწყვიტე მოვსულიყავი და მენახე. დედას ყავაზე არ დაპატიჟებ. რას გინდა რომ მიაღწიო დედა? ახლა გაგახსენდა შვილები, ახალი ტრენდია ეს. ჩემსავით მწარე ენა გაქვს. არ უარყო, მგავხარ. პირდაპირ მითხარი რა გინდა, ვიცი რომ არ გაინტერესებ მე. ისიც ვიცი რომ არც ჩაღლა გაინტერესებს. საკუთარი თავის გარდა შენ არავის ფიქრობ. წდები ჩინარ. მართლა ჩემი შვილების გამო ჩამოვედი. მგონი სწორად მოვიქეცი. რთულ მდგომარეობაში ხართ. დაივიწყე დედა. რა აღარ გადავიტანეთ მარტოებმა, მაგრამ არ შეწუხდე. ამასაც გადავიტანთ. ასე ფიქრობ? მე სხვანაირად მგონია. სახლს მეხი დაეცა და არ იცი. შენსა და ესრას შორის რა ხდება? რამდენი ხანია რაც იცნობ? ბევრ ამას გიმალავდა რა? წლების შემდეგ დაბრუნდი და ჩემს საყვარელ ქალს აკრიტიკებ. ჩემგან რას ელოდები, რომ დაგიჯერებ? მისმენე. მე ჩაღლა არ ვარ. შენ კი ესრას ფეხის ბრჭყილადაც კი არ ღირხარ. თუ გინდა დაჯიკი ყავას მოგიტანებ, დალია და მე წადი. კეთილი იყოს ქალბატონო ჩაღლა. დროულად მოხვედით, ტორტის ნიმუშები მოიტანეს. მოუთმალად ველოდები როდის გავსინჯავ. მერე მაგიდების განლაგებაც გავიაროთ. დღესვე მოაგვაროთ დეტალები. კარგი, მადლობა. მაშინ ტორტის ნიმუშებს მოვიტან და მოვალ. კარგი. როგორია ეს რა? მგონი ცოტა პატარაა. არა. ლამაზი ადგილია. ოზან, საყვარელო, მოხვედი? მეგონა არ მოხვიდოდი. მოგითხარი, მოვალ მეთქი ჩაღლა.